გასული კვირის აქტუალური თემები. განსაკუთრებით მომხიბლა ერთმა მოსაზრებამ, რომ თითქოს და ქალის ჰორმონი შეიძლება იცავდეს ქალს COVID-19-ისგან. საერთოდ არის ეს მოსაზრება, რომ გარდაცვალებული ადამიანების ან დაავადებული ადამიანების რიცხვი მკვეთრად განსხვავდება და მამაკაცების სასარგებლოთაა თუ შეიძლება ითქვას უხეშად, ანუ ამ დაავადებით, ანუ COVID-19-ით ავადობს უფრო მეტად მამაკაცი სამწუხაროდ და უფრო მეტი გარდაცვალებაც კაცებშია. ამიტომაც გაჩნდა ესეთი მოსაზრება, რომ ხوار შეიძლება რომ რაღაც გავლენას სქესობრივი დიფერენცირებაშიც იყოს და ერთ-ერთი რაც განაპირობებს სასაკვირველიეს არის სასქესო ჰორმონები. საერთოდ ქალბატონებს ცნობილია, რომ ესტროგენები იცავენ ბევრი დაავადებებისგან, მას შორის გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებისგან და ასე და ასე შემდგომ. ერთ-ერთი მოსაზრებაა, რომ იმუნური სისტემა ქალს უფრო უკეთესი აქვს ზოგად პოპულაციაში ვიდრე კაცს და ამიტომაც სხვა შორის ამერიკელებმა კალიფორნიის შტატში გადაწყვიტეს ჩაატარონ ესეთი კვლევა, რომელსაც ესეთი შინაარსი აქვს, რომ 100 ადამიანს კრიტიკულ პაციენტს, რომელიც მამაკაცი არის რეანიმაციაში, ესე რომ ვთქვათ, 100 ადამიანს გაუკეთებენ ქალისასქესო ჰორმონებს, ესენი არიან 60 წელს გადაცილებულები და ახლობით რამოდენიმე დღიან ინექციას პროჟესტერონისას და დააკვირდებიან, მათი გადარჩენადობა გაიზრდება თუ არა იმ ადამიანებთან შედარებით იმ მამაკაცებთან, რომელსაც მსგავსი ინექციები არ გაუკეთდებათ და გვეწოდინება ამაზე პასუხი ჯერჯერობით ხოლმე მოსაზრება. შემდეგი აქტუალური თემა გახლავთ COVID-19 სამკურნალო ორი ახალი პრეპარატი. ბევრი სხვადასხვა პრეპარატი გაჩნდა და მთავარი მნიშვნელოვანი პრეპარატები გახლავთ ერთი პრეპარატი, რომელსაც ახლა რა თქმა უნდა საქართველოს საფრთხის შემცველია კომერციული სახელით პრეპარატი დაასახელო, იმიტომ რომ საფრთხეო დახლებიდან ხრება. შესაბამისად არ ვიტყვი, თუმცა ერთ-ერთი პრეპარატი არის, რომელიც პრეპარატი მოქმედებს მჟავიანობას აქვეითებს კუჩში. რატო გახდა მისი კვლევა საჭირო? ჩინეთის მაგალითზე ნახეს, რომ ასაკოვანი ადამიანი, რომელიც რეანიმაციას გადაურჩა პაციენტები ჩინეთის შემთხვევაში, 5-დან 1 გადარჩენილი და იღებდა სწორედ ამ კუჭის მჟავიანობის დამწკურნალ პრეპარატს. ამდენ არის მოსაზრება, რომ მას ხوارა აქვს რაიმე, ასე ვთქვათ, კორონავირუსისა და ბრძოლის ამ ცილების მოდიფიცირება. თუმცა ერთი პაციენტის შემთხვევაში 5-დან 1 ლაპარაკია 10000 ადამიანზე. ხო, ყველა 5-დან 1 ადამიანი ამას იღებდა. გადარჩენილი. ამიტომაც ეს კვლევა ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე პრეპარატი, რომელიც ასევე იკვლება, არის პრეპარატი, რომელიც გამოიყენება ტიპი 2, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ დიაბეტის სამკურნალო და ამ პრეპარატს ასევე აქვს ნატრიუმისა და გლუკოზის ცვლაზე მოქმედებს, ასევე გულის უკმარისობის მქონე პაციენტებში, ამიტომ ამას იკვლევენ იმ ასაკოვან ადამიანებში, რომელსაც სწორედ ეს ორი ქრონიკული დაავადება აქვს, გულის პრობლემას და დიაბეტი. და ნახავენ, ხო არ იქნება ასევე სიკვდილობის მაჩვენებელი შემცირებას ეს პრეპარატები ხო არ გამოიწვევს, კომერციულ სახელებს კიდევ ერთხელ ამბობ, პრეპარატებსაც არ ვასახელებთ. კი ბატონო, და შემდეგი აქტუალური თემა არის ატიპიური კავასაკი COVID-19-ის ახალი გამოვლინება ბავშვებში. დიახ, ეს ბრიტანელებმა გამოაქვეყნეს ეს კვლევა, როდესაც 12 პაციენტი მოხვდა, რომელსაც ბავშვთა ასაკში, რომელსაც ჰქონდათ პოზიტიური PCR-ი დადასტურებული COVID-19-ის ინფექციის ნიშნები და ლაბორატორია. თუმცა კლინიკური გამოვლინება მათ ცოტა ჰქონდათ განსხვავებული. კავასაკის დაავადება ძალიან რთული დაავადებაა, სისხლძარღვებს აზიანებს ძირითადად და განსაკუთრებით აი ჩვენ გულზე რო ვილაპარაკეთ და მის სისხლძარღვებზე კორონარებზე. აი ამის დაზიანება სიწევს. აი სწორედ ამიტომ აღმოაჩინეს მსგავსი მემდინარეობის ფორმები, როცა ბავშვები საავადმყოფოში მოხვედრისას პოზიტიურ კორონავირუსს ამჟღავნებდნენ. ამიტომ ჯერჯერობით ხდება გამოკვლევა და მოუწოდებენ მსოფლიოს, რომ ყურადღები დააკვირდნენ ჰოსპიტალში მოხვედრილ ბავშვებს, რომ ამ მსგავსი სიმპტომები არ გამოეპაროთ მსოფლიოში პედიატრებს. და ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, რემდესივირი, როგორც COVID-19-ის სამკურნალო ეფექტური პრეპარატი. Ну ეს არის ამ კვირის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ რემდესივირ ჩვენ დიდი ხანია ველოდებით, ეს აქვს სწორედ იმ ცეჰეპატიტის კომპანიას, რომელმაც შექმნა ცეჰეპატიტის წამალი მსოფლიოში და დაამარცხა თითქმის 100% ცეჰეპატიტი და მიმდინარეობს ეს პროცესი. აი ამას აქვს ეს პრეპარატი რემდესივირი. რემდესივირი შექმნა ებოლას საწინააღმდეგოდ 2014 წელს, მაგრამ ებოლას მიმართ მას კლინიკური ეფექტი არ აღმოაჩნდა. შესაბამისად ამ კომპანიამ ეხა გადაწყვიტა, რომ ცდები ჩაეტარებინა ადამიანებში და ლაბორატორიაში, თქვათ, როგორი იმუშავებდა კორონავირუსის წინააღმდეგ. და გამოქვეყნა რამოდენიმე კვლევა, რომელიც ამერიკის ინფექციური, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის დირექტორმა ფაუჩიმ, ყველასთვის უკვე ცნობილმა ექიმმა გამოაცხადა ტრამპის კაბინეტში, რომ რემდესივირს აქვს კლინიკური ეფექტურობის შესაძლებლობა და მას შეუძლია ვირუსის დათრგუნვა. თუმცა გაჩნდა მეორე ურთიერთსაწინააღმდეგო კვლევები, რომელიც ჩინეთიდან მოდიოდა და ძალიან ავტორიტეტულ ჟურნალში გამოქვეყნდა. ჯერჯერობით ჩვენ ველოდებით, კვლევები უნდა დაგროვდეს და რომელთა პროპორციად სასარგებლო, სადაც მეტყველებს და უარყოფითი, ასე ვთქვათ, განცდა, სადაც გადაწონის, როგორც სასწორის ორი პინა, შესაბამისად თავარი მარეგულირებელი ამერიკის FDI, დაავადებათა თავარი წამლისა და საკვების სააგენტო, იღებს როგორც მოსამართლე გადაწყვეტილებას, ეს წამალი აფთიაქის თაროზე გაჩნდეს, შესაბამისად პაციენტის კურნალობაში გამოჩნდეს თუ არა. დაველოდოთ. ისევ და ისევ ლოდინი დაგვრჩენია. დიდი მადლობა, მიმოვიხილეთ გასული კვირის აქტუალური თემები და